საქართველოს პროკურატურა ჟვანია-უსუპოვის ცხედრების ექსჰუმაციისთვის ემზადება. Პროცესში საერთაშორისო ექსპერტები ჩაერთვებიან, გამოძიება გადამწყვეტ ფაზაში შედის. Სწორედ ამის შემადგენელი ნაწილია ყოფილი მთავარი პროკურორის მურთაზ ზოდელავას საგამოძიებო უწყებაში დაბარება. Დღეს ცნობილი ხდება, რომ მისი სამუშაო კაბინეტის სეიფში ინახებოდა ჟვანიას საქმის მთავარი ფოტო და ვიდეო მასალა. დასრულდა თუ არა ექსპროკურორის დაკითხვა ამის შესახებ რამდენიმე წამში რატი მუჯირი საუბრებს, ნინო გომართელის რეპორტაჟიდან კი გაიგებთ, რას ასახავს კადრები, რომელიც სოციალური ქსელით გავრცელდა და მოსაოდნელია თუ არა ჰაიმ ფაშა სახელით გასაჯაროებულმა ინფორმაციამ ბოლო 8 წლის ყველაზე ხმაურიან და პოლიტიკურ საქმეზე მიმდინარე გამოძიებას ხელი შეუშალოს. დავიწყოთ პირდაპირი ჩართვით, რატი მუჯირი იმყოფება საგამოძიებო უწყებასთან, რატი საღამომშვიდობის დატოვა თუ არა ბატონმა ზოდელავამ პროკურატურა. 4 საათიანი დაკითხვის შემდეგ მურთაზ ზოდელავამ პროკურატურა დატოვა და ის კომენტარებში იყო საკმაოდ მოკლე, მან არ გააკეთა კონკრეტული განცხადებები იმ შესახებ, თუ რა კითხვები დაუსვეს მას, როგორც საცხოვრებს ეს ინფორმაცია არის კონფიდენციალური, თუმცა კიდევ ერთხელ გაუსვა ხაზი იმ გარემოებას, რომ ის თulis რომ ნებისმიერი სპეკულაციები ჟვანიას საქმესთან დაკავშირებით არის აბსურდული, რადგან მას ეჭვი არ ეპარება გამოძიების მიერ უკვე დადგენილ ფაქტებში, ეს არის განცხადება, რომელსაც აკეთებს ზოდელავა. ექსპროკურორი ასევე საუბრობს იმ მასალაზე, ფოტო და ვიდეო მასალაზე, რომელიც ინახებოდა მთავარი პროკურორის სეიფში. როგორც ის აცხადებს, ეს არ იყო მურთაზ ზოდელავას კაბინეტი, ეს იყო საქართველოს მთავარი პროკურორის კაბინეტი, რომელიც ხო ყველაზე დაცული ოთახი მთელ შენობაში და ყოველშესაბამისად ყველაზე დაცული სეიფი და აუცილებელი იყო, სწორედ იქ შენახული იყო ეს მასალა, რადგან იყო კონფიდენციალური, შეიცავდა სხვადასხვა საიდუმლო მასალებს, რომ არ მომხდარიყო მისი გაჟონვა. ეს არის განცხადებები, რომელიც გააკეთა ზოდელავამ პროკურატურიდან გამოსვლის შემდეგ. პროკურატურის მიერ დღეს დილით გაჟღერებული ვერსია იმის თაობაზე, რომ ჩემ კაბინეტში, ჩემ მთავარი პროკურორის კაბინეტში არსებულ ოფისში, სეიფში რამე განსაკუთრებულია, ასე ვთქვათ, შოკის მომგვრელი იქნა აღმოჩენილი, არის აბსურდი. კიდევ ვიმეორებ, ეს არის ძალიან დიდი აბსურდი. მე მინდა ხომ ახლა გამოცხადო, რომ არანაირი მტკიცებულება იმის თაობაზე, რომ თავდაპირველი ვერსია ზურაბ ჟვანიას გადასვალებასთან დაკავშირებით არის არასწორი, ან მაშინ რაიმე მცდარია, ან იყო რამე ხელოვნური მანიპულაცია, არის მცდარი და ემსახურება მხოლოდ და მხოლოდ იმას, რომ მოხდეს ამ თემით პოლიტიკური სპეკულირება. ზოდელავას პროკურატურაში დაბარება შედის იმ სქემაში, რომელსაც პროკურატურამ დღეს უწოდა გამოძიების აქტიურ გადამწყვეტ ფაზაში შესვლა, და სწორედ ამიტომ იყო დაბარებული ზოდელავა. გარდა მაგისა დაბარებული არის ვევან ჩაჩუაც, რომელიც არის ექსპერტი, რომელსაც წერა ექსპერტიზის დასკვნა. გარდა ამისა, ამ ყველაფერს გუშინ საღამოს უძღოდა სოციალურ ქსელში ფოტომასალის გაცელება, რომელიც, როგორც გოგლა ჟვანი ამბობს, ეს მასალა ასევე გამოძიებაში ცდებს. არა მურთაზ ზოდელავას კაბინეტში, არამედ მთავარი პროკურატურის ყველაზე დაცულ კაბინეტში, მთავარი პროკურორის კაბინეტში არსებულ სეიფში. იყო თუ არა სეიფში შენახულ მასალებს შორის ინტერნეტში გავრცელებული ფოტოები, მურთაზ ზოდელავა არ ახმაურებს. ყოფილი მთავარი პროკურორი მხოლოდ იმას ამბობს, რომ საქმე დელიკატურ მასალებს შეიცავს და ამიტომაც ინახებოდა ყველაზე უსაფრთხო ადგილას. ეს იყო რა თქმა უნდა სრი სამართლის საქმის ნაწილი და აქ იყო ფოტო და ვიდეო მასალა არა მარტო შემთხვევის ადგილისზე გადაღებული, ასე ვთქვათ, არამედ შემდგომ სამედიცინო ექსპერტიზის და სხვა პროცედურების ამსახველი ფოტო და ვიდეო მასალა, მათ შორის საქმე იმაშია, რომ ეს არის კონფიდენციალური ინფორმაცია და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ აქ იყო, ესე იგი, განსაკუთრებულად, ასე ვთქვათ, სათუთი საკითხები და ამიტომ, სწორედ იმიტომ, რომ ამ და სხვა ამ ინფორმაციას არ გაეჟონა, ის ინახებოდა განსაკუთრებულ რეჟიმში. ზოდელავას კაბინეტში საქმის მასალებისგან განცალკევებით ფოტო და ვიდეო მასალის აღმოჩენასთან დაკავშირებით განცხადება დღეს მთავარ პროკურატურაში გაკეთდა. საგამოძიებო უწყება არ საუბრობს იმაზე, დევს თუ არა ჟვანიას საქმის მასალებში ეს ფოტოები. პროკურატურა მხოლოდ იმას ამბობს, რომ მასალის ავთენტურობა დადგინდება. ზურაბ ჟვანიას და რაულ იუსუპოვის ცხედრების ფოტოკოლაჟი სოციალურ ქსელში გუშინ საღამოს გავრცელდა. მასალა ჰაკიმ ფაშას სახელით დარეგისტრირებულმა მომხმარებელმა ატვირთა სახელწოდებით სააკაშვილმა მოკლა ზურაბ ჟვანია. მასალაში სპეციალური მონიშნით ხაზგასმულია, რომ ცხედრებს აღენიშნება დაზიანებები. ზურაბ ჟვანიას ძმა ამბობს, რომ ეს ფოტომასალა პირადად ნანახი აქვს და ის პროკურატურის მასალებში ინახება. გოგლა ჟვანია ამ ეტაპზე სატელევიზიო კომენტარზე უარს ამბობს. რაულ იუსუპოვის მამას კი მსგავსი ფოტომასალა ნანახი არ აქვს. მოამბესთან სატელეფონო საუბარში იაშარ უსუპოვი ამბობს, რომ დარწმუნებულია, რომ მისი შვილის გარდაცვალების მიზეზი უბედური შემთხვევა არ ყოფილა. უბრალოდ ეს კადრები არ ქონდა ნანახი, მაგრამ ჩვენ გვაქვს რაღაც ფოტოები ნანახი. ჩვენი მიზანია ისედაც ის არის, რომ მოკლულები არიან ახლა მაღაზიაზე, უბრალოდ ორი ადგილი არ არსებობს. სოციალურ ქსელში გავრცელებული ფოტომასალის ავთენტურობაში ეჭვი არ შეაქვს ხათუნა გოგორიშვილს. დეპუტატი ყვება, რომ თავად ესწრებოდა ცხედრის ექსპერტიზას და ფოტოები ამ დროს არის გადაღებული. ესწრებოდი პროდექტურაში, ძალიან ძიმე პროცედურას, ასე ვთქვი, გაყოჩა.
აცერამენ ნამდვილად ვიცი როგორ და რა პირობებში ხდებოდა ამ ფოტოების გადაღება და ნამდვილად ვიცი რომ ამ საკეთებდნენ სამართალ დამცავები და ეს მასალა ასწრად გარდა პროკურატურის არ მოეპოვება. ფოტოკოლაჟი სასამართლო ექსპერტების ყურადღების ცენტრში მოექცა. დამოუკიდებელი სამედიცინო ექსპერტი მაია ნიკოლეიშვილი ყვება რომ ექსპერტთა კომისიის მიერ შედგენილ დასკვნაში ზურაბ ჟვანიას ცხედარზე არსებული დაზიანებებიდან მხოლოდ წუჩის მიდამოში დაფიქსირებული დაზიანებაა ასახული. ეს დაზიანებების მაგვარი, რაც მე ვნახე, რაც წააგავს დაზიანებებს, ეს აღწერილი დასკვნებში არ არის. აღწერილია მხოლოდ ზურაბ ჟვანიას ტუჩის მიდამოში არსებული დაზიანება, რომელიც აღწერილია როგორც სიცოცხლის დროინდელი დაზიანება, მაგრამ შეფასებულია როგორც სიკვდილის შემდგომი და მიყენებულია მკვრივი ბლაგვის საგნით. ნაცდვები ვითარდება არამარტო მკვრივი ბლაგვის საგნის მოქმედებით, არამედ ვითარდება ამ საგნებზე სხეულის ამა თუ იმ ნაწილის შეჯახებითაც, დაცემით და ასე შემდეგ. შესაბამისად, დიფერენცირება თუ რა ვითარებაში მიიღო ეს დაზიანებები გამოძიების პრეროგატივაა. უახლოეს მომავალში ზურაბ ჟვანიას და რაულ იუსუპოვის ცხედრების ექსგუმაცია მოხდება. მთავარი პროკურატურის ინფორმაციით ხელახალი ექსპერტიზა უცხოური საექსპერტო დაწესებულებების მონაწილეობით ჩატარდება. საქმის მასალებში არსებული ექსპერტიზები არ არის სრულყოფილი, მათში არ არის ნამსჯელი იმ ფიზიკური დაზიანებების შესახებ, რომლებიც გარდაცვლილებს აღენიშნებოდა. გასული წლების განმავლობაში საქმეზე დატოვებულია მთელი რიგი გამოუკვლევი დეტალები და პროკურატურის მთელი ძალისხმევა მიმართულია აღნიშნულ კითხვებზე პასუხის გასაცემად. ზურაბ ჟვანია 2005 წლის სამთებერვალს გარდაიცვალა. მისი და ქვემო ქართლის რწმუნებულის მოადგილის რაულ იუსუპოვის ცხედრები თბილისში მდებარე ერთ-ერთ ბინაში იპოვნეს. ოფიციალური ვერსიით მათი დაღუპვის მიზეზი გაზის გამათმობლიდან გამოჟონილი მხუთავი აირი გახდა. ალევან ჩაჩუა ექსპერტი ამ დრომდე 8 საათიანი დაკითხვის შემდეგ ამ დრომდე პროკურატურაში რჩება. ჩვენ ადგილზე დავველოდებით, როდის გამოვა ეს დაკითხვიდან. დიდი მადლობა საგამოძიებო უწყებასთან იმყოფება რატი მუჯირი, რომელიც პირდაპირ ეთერში საუბრობდა.